სკოლის მასწავლებელთა ონლაინ სისტემაში ჩართვა და მეგობრება ევროპის ქვეყნების მასწავლებლებთან. ფარგლებში წლის შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართა, ღონისძიებაზე დაჯილდოვდნენ პროგრამის აქტიური მასწავლებლები და სკოლის მოსწავლეები, რომელთაც მონაწილეობა მიიღეს ვიდეო რგოლების კონკურსში ითვინინგი ჩემს სკოლაში. პროგრამა ევროპისა და მისი მეზობელი ქვეყნების სკოლების თანამშრომლობის ხელშეწყობითი მიზნით შექმნილი საგანმანათლებლო ქსელია, რომლის ფარგლებში მასწავლებლები ერთმანეთს უკავშირდებიან, თანამშრომლობენ, ერთობლივ სასწავლო პროექტებს ახორციელებენ და გამოცდილებას უზიარებენ. დავაკეთებთ ნაბიჯ-ნაბიჯ. იტვინინგის პროექტი გააგრძელებს მომავალშიც ამ პროექტის განვითარებას და გამრავალფეროვნებას. დაგეგმილია ასევე ქართული, ეგრეთ წოდებული ქართული კომპონენტის ჩართვა, ანუ ქვეყნის შიგნითაც სკოლების დამეგობრების, ურთიერთდამეგობრების პროცესის დაწყება ამ პროექტის ფარგლებში. იტვინინგი თანამედროვე მასწავლებელს აძლევს იმ საშუალებას, რომ მიიღოს ევროპული სკოლებიდან თანამედროვე სწავლების მეთოდები, გავუზიაროთ ერთმანეთს ევროპულ მასწავლებლებს ჩვენი პროექტები, ვაწარმოოთ ერთობლივი პროექტები და ყველაფერი ეს საშუალებას გვაძლევს, რომ დღევანდელი განათლების სისტემაში დავნერგოთ და მივიღოთ ახალი ინოვაციური მეთოდები.